მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ორწლიანი პაუზის შემდეგ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა განახლდა და უკვე სოფლებში საერთო კრებების ჩატარება აქტიურად მიმდინარეობს. ადგილობრივებს უხარიათ პროგრამის განახლება, თუმცა მათი ნაწილი წუხს, რომ რეალურად სოფლებისთვის გათვალისწინებული თანხა რეალური პრობლემების მოგვარებას ვერ სწდება. ჩვენი გადაცემის სტუმარია ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე რუბენ კარაპეტიანი. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, ბატონო რუბენ. ვიცით რომ თქვენ აქტიურად ხართ ჩართული უშუალოდ ამ პროგრამის განხორციელების პროცესში. საინტერესოა ამ დრომდე რამდენ სოფელში ჩატარდა უკვე საერთო კრება. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დიდი მადლობა რომ მოგვიწიეთ ამ საინტერესო თემასთან დაკავშირებით რომ მოგვიწევს საუბარი. ამ დროისათვის კრება ჩატარდა 16 სოფელში. ეს არის აწყურის ადმინისტრაციულ ერთეულში, აგარის ადმინისტრაციულ ერთეულში, ფერსის ადმინისტრაციულ ერთეულში, კლდის ადმინისტრაციულ ერთეულში და სვირის ადმინისტრაციულ ერთეულში. ანუ ყველა პატარა სოფელში ტარდება ცალცალკე კრებები. ანუ ესე რომ დავშოთ ადმინისტრაციული ერთეულები გაერთიანდეს, ესე არ ხდება. ყველა თემი თვითონ პატარა დასახლება თვითონ ირჩევს პრიორიტეტს, ხომ? დიახ. ანუ გეგმის მიხედვით, რადგანაც ანუ ჩვენს მიერ შედგენილია გეგმა თუ რომელ საათზე სად უნდა ჩატარდეს კრება. შესაბამისად ხდება ამ კრებების ჩატარება თითოეულ ყველა სოფელში ფაქტიურად. ანუ მანამდე ჩვენს მიერ განცხადებები მომზადებული იქნა, რომ მოსახლეობა ყოფილიყო ინფორმირებული. დიახ, როგორ გეგმებს მოსახლეობა ამის შესახებ, როგორ გეგმავთ სოფელში კრების ჩატარებას? დიახ, ჩვენს მერის წარმომადგენლების მეშვეობით ხდება, ასე ვთქვათ, იმ მოსახლეობის ინფორმირებულება, არა მარტო მერის წარმომადგენლების, ასევე მე მინდა მოგახსენოთ, რომ გასაუბრებთ, რომ ჩვენს ელექტრონული, ასე ვთქვათ, Facebook-ის მეშვეობით იქნება თუ ასე ვთქვათ ჩვენი საიტის მეშვეობით ხდება ჩვენს მოსახლეობის ინფორმირება. შესაბამისად, განცხადებების ფორმები გქონდა ჩვენ მომზადებული, სადაც ასე ვთქვათ თავშეყრის ადგილებში იყო ეს განცხადებები მიკრული და აქედან გამომდინარე მოსახლეობა ინფორმირებული იყო აღნიშნულით. დიახ, მოსახლეობის აქტიურობასთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით გკითხავთ. საინტერესოა ძირითადად რა პრიორიტეტებს არჩევენ ადგილობრივები სოფელში, ანუ რა პროექტებს არჩევენ, რომ მათ სოფელში განხორციელდეს? დიახ, აი ამ შეხვედრებთან რა შეხვედრად ჩვენ ჩავატარეთ ფაქტიურად, იქ უკვე გამოვლენილია თუ რა სიტყვებენ აღნიშნული თანხით, რომ გააკეთონ ამა თუ იმ ინფრასტრუქტურული პროექტები. ეს არის გარეგანათებაზეა გამახვილებული ყურადღება, სასაფლაო შემოღობაზე, გზების რეაბილიტაცია, სასმელი წყლის სისტემების, ასე ვთქვათ, რეაბილიტაცია, სანიაღვრე არხები და ასე შემდეგ. უმრავლესობაში მაინც ამ დრომდე რომელი პროექტები მოდის? დავუშვათ, ეს არის უფრო წყალი, უფრო გარეგანათება, უფრო გზა, უფრო ძირითადად მაინც რომელი ჭარბობს ამ დრომდე შერჩეული პრიორიტეტები დაბანარობენ? როგორ ხდება, იცით, მე მოგახსენებთ ახლა. პრიორიტეტები მათ აქვთ, ასე ვთქვათ, ან ორი ან სამი პრიორიტეტი. შესაბამისად, მაგალითს დავიღოთ, რა ვთქვათ, გარეგანათების მოწყობა და ასე ვთქვათ სასმელი წყლის რეაბილიტაცია. კი, ახლა ორივე შემთხვევა ვთქვათ საჭიროა სოფლისთვის ამ შემთხვევაში ფაქტურად, მაგრამ აუცილებლად უნდა გავიდეს ანუ ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომელიც ასე ვთქვათ მათ მიერ ერთი უნდა შეირჩეს, რა თქმა უნდა, და მათ მიერ ხდება აღნიშნული საკითხის გადაწყვეტილების მიღება. ეს ხდება ხმათა უმრავლესობით, რომელიც ასე ვთქვათ რეგისტრირებული ამორჩევლის, ანუ გარკვეული პროცენტი, რომელიც არის ის 20% უნდა 80% უნდა მიიღოს მონაწილეობა აღნიშნულ კრებაზე და შესაბამისად ის პრიორიტეტები, რომელიც სხდომის თავმჯდომარე ამ შემთხვევაში არის მერის წარმომადგენელი, მის მიერ, ანუ ასე ვთქვათ, მის მიერ იქნება, ასე ვთქვათ, მიწოდებული, დასახელებული და შემდგომ, ასე ვთქვათ, ღია კენჭისყრით, ხელისაწევით ამ საერთო კრებაზე ხდება ამა თუ იმ, ასე ვთქვათ, პროექტის საბოლოო შერჩევა. ერთ
ერთი ამ მოსახლეობა რას უჭერს მხარს, რა არის მოსაგვარებელი, მაგრამ მეორე რას უწდება თანხა, ხო? ბუნებრივია შესაძლოა სოფელში იყოს მაგალითისთვის წყლის პრობლემა, მაგრამ იმდენად თავშოთ შორიგზიდან იყოს წყალი მოსაყვანი, ამ იმდენად მასშტაბური სამუშაოები იყოს განსახორციელებელი, რომ თანხა არ იყოს. აი ამ დროს როგორ ხდება, ანუ თქვენ ეხმარებით სოფელს და თავშოთ უხსნით, რომ პირობითად ის რაც რეალური პრობლემა ამის მოგვარებას ვერ ეყოფა და თანხის ეს თანხა შესაძლოა იყოს აი ამას და ხომ არ ჯობია რომ მათ შორის რომელიმე შევარჩიოთ, ანუ აი ეს პროცესი როგორ ხდება კრებებზე ბატონო რომელი? მე დიახ, ეხლა მე მინდა პირველ რიგში თქვა ის, რომ აღნიშნული პროგრამა ფაქტიურად აძლევს იმის საშუალებას, რომ თვითონ მოსახლეობა მიიღოს გადაწყვეტილება, ანუ ამდენად საჭიროა, რომ მათი როლი იყოს ჩართული. შესაბამისად, ანუ მათი ინტერესი უფრო, ასე ვთქვათ, ჩვენ არამარტო ჩვენ თავობა, რა თქმა უნდა, გადამწყვეტი და ძალიან კაი გადაწყვეტილება მოხდა, რომ ამოქმედა ეს პროგრამა და შესაბამისად, ვთქვათ, ის პროექტი, რომელიც, ასე ვთქვათ, ღირებულებით, ანუ რა თანხაც არის გამოყოფილი იმ სოფელზე და არ ყოფნის იმ პროექტს, ამ შემთხვევაში იმ მოცულობიდან გამომდინარე ჩვენ ახლა კი ვამბობთ ზერელად, ხო, თქვათ ახლა 5000, თქვათ 10000 გაორმაგების შემთხვევაში, რომელიც თავრობის დადგენილებაში ცვლილება უკვე შევიდა, შესაბამისად გაორმაგდა ის აღნიშნული თანხა, მაგრამ მოცულობა რა დროსაც არის, თქვათ იმ კუთხით, რომ თქვათ ჯდება 10000 ლარი, აქედან გამომდინარე აუცილებლად შესწავლის შედეგად უნდა მოხდეს, ანუ იმ სპეციალისტების მიერ ხარშთაკრუცხვა უნდა გაკეთდეს, ადგილზე უნდა შეისწავლოს და იმის მიხედვით უნდა მოხდეს ამ თანხის, ასე ვთქვათ, გამოყოფა აღნიშნულ პროექტზე. თუ ასე ვთქვათ, შესწავლის შედეგად გამოვლინდა, რომ ფაქტიურად ეს თანხა არ ყოფნის, ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტს ეძლევა იმის საშუალება, რომ მიიღოს თანამონაწილეობა. 100%-ზე მეტის დამატების უფლება არ აქვს მუნიციპალიტეტს, ასია, ხომ ბატონო რუბენი? კი ბატონო, კი, არ აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ იმ თანხის მიხედვით, რაც არის გამოყოფილი, იმ თანხის, ასე ვთქვათ, 100%-ამდე თანამონაწილეობას მიიღებს მუნიციპალიტეტი. დიახ. და შემდგომ მოხდება აღნიშნული, ასე ვთქვათ, პროექტის შესაბამისი პროცედურა. რამდენიმე შემთხვევაში თქვენ დაასახელეთ გზა, მეც მაქვს მონიშნული, რომ რიქსოფლებში მოკლედ გზის რეაბილიტაციას ირჩევენ. ამ შემთხვევაში გულისხმობთ გზის დაუშვათ მოხრეშვას, გრუნტის მოსწორებას თუ ასფალტის დაგებაც არის გათვალისწინებული. დაუშვათ, როცა ირჩევა გზა, აი მაგალითად რომელ სოფლებშიც შეარჩიეთ, აქ უკვე ასფალტის საფარის მოწყობაზეა საუბარი, თუ არ ვიცი, გრუნტის გზის გასწორებაზე ან დაუშვათ მოხრეშვაზე. ანუ აქაც აქცენტი ყურადღებას ვამახვილებთ ფული რას ყოფნის თანხა. ეხლა მე მგონი მოგეხსენებათ, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტის ტერიტორიებზე, ანუ სოფლებში უმეტესად უკვე ყველგან არის დაგებული ასფალტის საფარი. სოფლებამდე მისასვლელი გზები ზედმეტ ნაკლებად, თუ არა ბეტონის საფარი არის დაგებული, ხო? ამ შემთხვევაში აქ არის ლაპარაკი შიდა გზებზე, ანუ ფაქტიურად მისასვლელი, სადაც ასე ვთქვათ, იქ არის გასასწორებელი, იქ არის ხრეშის მოყრა, დაყრა, რიგ შემთხვევებში, ანუ არის ასე ვთქვათ შემთხვევა, სადაც ასე ვთქვათ ბეტონის საფარზეც არის ლაპარაკი, რომ დაიგოს. ანუ ყველგან მხოლოდ მოხრეშვაზე და გრუნტის გზის მოსწორებაზე არა საუბარი. დიახ, აი მაინც მინდა რომ ჩემს შეკითხვას მიუბრუნდე. სოფლებში რეალური პრობლემების გადაჭრას და რიგით მართლა პირველი პრიორიტეტი რაც არის, იმის მოგვარებას რამდენად წვდება ეს პროექტი, ბატონო რუბენ, რა შეგიძლია თქვითხრათ? Ну, კიდევ გეუბნებით, გააჩნია, ანუ მოსახლეობის მიერ შერჩეულ პრიორიტეტს, ანუ ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში და ეხა 100%-ით ვერ გადააჭარბეს გადაჭრება ეს საკითხი, მაგრამ ის დარჩენილი, ასე ვთქვათ, იმ ასე ვთქვათ, პრიორიტეტი, რომელიც არის, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ამ პრობლემას, ასე ვთქვათ, გადააჭარბებს. ამ პრობლემას გადააჭარბეთ, პრობლემა, ასე ვთქვათ, გადაჭარბებული იქნება და გაკეთებული იქნება, მაგრამ ანუ ნაწილობრივ მაინც მოგვარდება ამას გულისხმობთ, ხო? რა თქმა უნდა, ნაწილობრივ მაინც მოგვარდება. ეს იმას არნიშნავს, რომ ამ აღნიშნული პროგრამით, ასე ვთქვათ, მთლიანობაში რა პრობლემებიც არსებობს, ვთქვათ, ამა თუ იმ მაგ თანხით უნდა გამოიწვიოს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მუნიციპალიტეტს თავისი ადგილობრივი ბიუჯეტი გააჩნია და შესაბამისად ადგილობრივი ბიუჯეტიდანაც მოხდება შესაბამისი ინფრასტრუქტურის პროექტების ხორციელება. 6000 ლარია გათვალისწინებული და 300000 ლარი შედის ადგილობრივი თვითმმართველობა თანადაფინანსებაში. ანუ ჯამში 6000 ლარი იყო აქამდე გათვალისწინებული, თუმცა 6000 უკაცრავად და თუ გავაორმაგ, ანუ ფაქტიურად გამოდის 612000, ხო? დიახ, ანუ მას შემდეგ რაც უკვე დაემატა სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, როგორც ვიცით, ხელისუფლებამ დაამატა თავრობიდანვე გაიზარდა, დიახ, დადგენილებაში ცვლილება შევიდა. აი ახლა უკვე ამ შემთხვევაში საინტერესოა თქვენ გამოყოფილ თანხას ისევ 100%-ს დაუმატებთ, თუ აი ამ შემთხვევაში რა მოხდება ბატონო რუბენ?
იყენებენ, ანუ რაც გაიზარდა თანხები ხომ და რაც იქნება მოცულობა, ამას ისე 100%-ით შეხვალთ თანადაფინანსებაში თუ შეამცირებთ თანადაფინანსების მაჩვენებელს. გააჩნია, აი როგორ თემა, იცით, გააჩნია იმ პროექტის მოცულობას. თუ საჭიროება არის ამ შემთხვევაში, როცა ამ შემთხვევაში შესწავლის შედეგად ხდება პროექტი, ანუ ფაქტურად ის სპეციალისტების მიერ შესწავლილი იქნება და შესაბამისად თუ გააჩნია, ასე ვთქვათ, პროექტის მოცულობას გააჩნია და ანუ საჭიროება თუ არის ამ შემთხვევაში იმ საქმიანობიდან გამომდინარე, შესაბამისად მუნიციპალიტეტი მიიღებს მონაწილეობას ამ კუთხით. კი ბატონო, ანუ ნებისმიერი საჭიროების შემთხვევაში თუ გახდა საჭირო, თქვენ 100% დაამატებთ. სწორად, ანუ ის პრინციპი უფლება და საშუალება სამართლებრივად, დიახ, სამართლებრივად გეძლებათ. საინტერესოა, შესყიდვის რა ფორმას შეარჩევს მუნიციპალიტეტი, როდესაც უკვე დაიწყება პროგრამების განხორციელება. ჩვენ მოკოდ ამ თემაზე როცა ვმუშაობდით, მუნიციპალიტეტების უმრავლესობაში გვითხრეს, რომ ეს დამოკიდებულია პროექტებზე და ანუ დიდი პროექტები განხორციელდება უფრო ტენდერებით და წვრილი პროექტებთან მიმართებაში უფრო პირდაპირ შესყიდვის ფორმა იქნება არჩეული. რომელს მიანიჭებთ უპირატესობას თქვენ, ბატონო რუბენ, როგორ ფიქრობთ? თუ დავუშვათ, იძლევა პროექტი იმის საშუალებას, რომ დავუშვათ ტენდერზეც დავდოთ და პირდაპირ შესყიდვაც გავაფორმოთ, რომელი იქნება თქვენთვის უფრო, ესე ვთქვათ, ხელსაყრელი, ანუ უპირატესობას რომელს მიანიჭებთ? თუ ეხლა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ერთ პირთან მოლაპარაკებით მოხდეს აღნიშნული სამუშაოების შესრულება, ну, რა თქმა უნდა, ეგეც კარგი იქნება იმის გამო, რომ შესაბამისად, ანუ ფაქტიურად ბიტუმეტეს თუ იქაური მაცხოვრებელი იქნება, ანუ ის კანონი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ შესაბამისად მასთან გაფორმდეს ხელშეკრულება და გაკეთდეს, ბიტუმეტ დასაქმდება იქვე ადგილობრივი მოსახლეობაც და თუ მოცულობა, რა თქმა უნდა, ბევრია ამ შემთხვევაში კანონი გვაძლევს საშუალებას, რომ ხელშეკრულება გაფორმდეს, ტენდერი გაფორმდეს ამ შნად დაკავშირებით და დიახ, ანუ მე ხო, ეს დამოკიდებული იქნება ალბათ უშუალოდ პროექტზე, რომელიც უკვე იქნება შერჩეული ამ დროისთვის. ამ დროისთვის, რა თქმა უნდა, უკვე იქნება შერჩეული. დიახ, თვითმართველობის საკითხებში ექსპერტი ირაკლი მელაშვილი თვითმართველობებს ურჩევს, რომ ასე იგი, თუ არის საშუალება, რომ კონკრეტული პროექტი განახორციელონ ადგილობრივებმა, სწორედ ადგილობრივებს მიეცეთ საშუალება და ეს ალბათ იქნება მათი დასაქმების, დროებითი დასაქმებისთვის ძალიან კარგი შანსი და საშუალება. როდესაც ეს პროგრამა ხორციელდებოდა, ანუ 2 წლის წინ, მაშინ ძალიან ბევრს წერდით ხოლმე იმის შესახებ, რომ ხშირ შემთხვევაში რიტუალების სახლში ირჩევდნენ. გვეწერა ჩვენ მასალები იმის შესახებაც, რომ რიტუალების სახლში, როცა უკვე გააკეთეს იატაკის შენობა, შეისყიდეს ჭურჭელი, იყო უკვე ლაპარაკი შემდგომ დინამიკებზე, ხმის გამაძლიერებლებზე, რაღაცა სხვა მოწყობილობებზე. თუ ჩამონათვალეთ, ჩვენ არ გვინახავს რიტუალების სახლი ჯერჯერობით, იმიტომ რომ ყველგან გააკეთეს უკვე, თუ რაღაცა უკვე სხვა მოთხოვნებია და ანუ რამდენად გავცდით ამ რიტუალების სახლის საკითხს, ამაში მდგომარეობს ჩემი შეკითხვა. ჩვენს მუნიციპალიტეტში რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, უფრო უმეტესად ჩვენს რიტუალებში ეს პრობლემები აღმოფრილია. კი ბატონო. უკვე გაკეთებულია, გვაქვს რიტუალების სახლი თითქმის ყველა დასახლებული. რა თქმა უნდა, ყველა და არის ფაქტიურად ის, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურაც მოწესრიგებულია, ის ჭურჭლის სახით, ასე ვთქვათ, შეძენილებიც აქვთ, ანუ სკამებიც აქვთ, მაგიდაც აქვთ და ასე შემდეგ. ანუ ამ შემთხვევაში მე მინდა თქვენი, ასე ვთქვათ, ეთერის საშუალებით ჩვენს მოსახლეობასაც მივაწოდო ინფორმაცია თუ თავრობის დადგენილებაში, ეს არის 654 დადგენილებაში პრიორიტეტების ჩამონათვალი, რომელიც თქვენის ნებართვით შემიძლია, ასე ვთქვათ, წარმოთქვა. ანუ განსაზღვრულია კონკრეტულად რა მიმართულებით არის შესაძლებელი პროექტების განხორციელება, გისმენთ? კი ბატონო. ესე იგი, პირველი ეს არის სასმელი წყლის სისტემები, მათ შორის ჭაბურღილები, წყალსადენები, ჭა და ასე შემდეგ, მათზე გაწმენდითი სამუშაოები, წყაროების მოპირკეთება, სარწყავი სისტემები, სანიაღვრე არხები, ნაპირსამაგრის სამუშაოები, გზები, ხიდები, ცხაურები, ხიდბოგირები, გადასასვლელები, გარე განათება, სკოლების მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობა, სკოლამდელი დაწესებულებები და შესაბამისი ინვენტარი, ამბულატორიის შენობები, კულტურის ობიექტები, სპორტული ინფრასტრუქტურა, მოედნები და მოედნების ინვენტარი, სკვერები და სველი წერტილები შესაბამისი ინვენტარით, წისქვილების რეაბილიტაცია და შესაბამისი ინვენტარი, სასაფლაოს შემოღობა,
თავშეყრის ადგილები, მოსაცდელები, მინი ჰესები და შესაბამისი რეაბილიტაცია აღდგენა. დიახ, ანუ აი ზუსტად ჩვენ პირდაპირ ჩარჩოებში უნდა მოექცნენ. დიახ, დიახ, ზუსტად ჩვენ პირდაპირ გვეუბნება თავრობის დადგენილება, რომ უნდა მოექცეთ ამ ჩარჩოებში და შესაბამისად უნდა განვახორციელოთ ანუ ის პრიორიტეტები, რომელიც ასე ვთქვათ, აღნიშნულ დადგენილებაში არის მითითებული. Yeah, no, she's a pamset story time, so good me, what we time, Chamonatos, that's to twelve Gadawab, to question child priority steps. All to Sari Saubari, Maze, Rom, at Globribim, the Urenacti, Urabit, with Martolobi Sakit Heb, she Sakit Hebis Gahorcelebis process, usual to die on Chartulabida, Narcetes Project Ganahuda, Miss Razet Accentic at Tabodai, Oistrom, Holodimit Omaris Cargias Project, this of Lepshi Mogorable problems, Rotavida, and about Rotiton, 10 years to Basakotari problems. მოგვარების პროცესში. Რამენად აქტიურები არიან მოქალაქეები? ჩვენ თქვენს Facebook გვერდს ვადევნებთ თვალყურს და ვხედავთ, რომ საკმაო რაოდენობით არიან ისინი კრებებზე წარმოდგენილები და ამჯერად უკვე განსაზღვრულიც არის, რომ აუცილებლად უნდა იყოს 20%, ხომ არ მეშლება, რუბენ წარმოდგენილი მოსახლეობის. მაგრამ მაინც მინდა გკითხოთ, რამენად აქტიურები არიან მოქალაქეები თუ გიჭირთ მათი შეკრება? დიახ, მოგახსენებთ. ნამდვილად მე თქვენი ეთერის საშუალებით მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმ ჩვენ მოსახლეობას, რომლებიც არიან საკმაოდ დაინტერესებულები ფაქტიურად, ანუ ინფორმაციას ფლობენ, რომ შესაბამისად იმიტომ ესწრებიან ამ აღნიშნულ კრებას. განსაკუთრებით ქალბატონებს მინდა მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ სადაც ჩავატარეთ, ქალბატონების როლი იყო ძალიან მაღალ დონეზე. ანუ გაზრდილია ქალების, დიახ, დიახ, ზუსტად ქალების აქტიურობა და შესაბამისად ეს ბედნიერებაა ჩვენთვის და დღეისათვის გამართულ კრებებში მოსახლეობის აქტიურობა იყო ძალიან საკმაოდ მაღალ დონეზე ფაქტობრივად. ანუ იმაზე მეტი ვიდრე არის მოთხოვნა, ანუ 20%-ზე მეტი შეადგენდა. შეგიძლიათ გითხრათ თუ გახსოვთ ასეთი სოფლები, რომელი იყო, სადაც განსაკუთრებით აქტიური იყო, ხომ არ გახსოვთ შემთხვევით? ყველგან ფაქტიურად მე კიდევ გეუბნები 16-ვე სოფელში, სადაც ჩვენ უკვე ჩავატარეთ კრება და იქ ვიყავით, ფაქტიურად ყველგან იყო აქტიური მონაწილეობა. მე არ შემიძლია რომ რომელიმე ასე ვთქვა რომ პირდაპირ ეს, მაგრამ ყველგან აბსოლუტურად აქტიური მონაწილეობა იყო. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება გახდეს მართალია ეს პროექტი ორწლიანი პაუზის შემდეგ ისევ განახლდა და აქამდეც არსებობდა, ანუ წლების წინ გამოცდილება გვაქვს, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება გახდეს იმისი წინაპირობა, რომ ადამიანები უფრო მეტად აქტიურად იყვნენ სამომავლოდ უკვე ჩართულები თვითმართველობის მუშაობაში, თუნდაც აი ამ კრებებით, როცა შეხედავენ, რომ მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებით სოფელში რაღაცა გაკეთდება? დიახ, აი ზუსტად აღნიშნული პროექტი იმას გულისხმობს, რომ ფაქტიურად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ხალხმა, შესაბამისად მათ მიერ გამოყოფილი ის თანხა, რომელიც გამოყოფილია, უნდა გაუწიონ კონტროლიც, ასევე უნდა მიიღონ მონაწილეობაც და ეს არის სტიმული ფაქტიურად და აქედან გამომდინარე აუცილებელია მათი ჩართვა, როგორც ასე ვთქვათ, აღნიშნულ პროექტში, ასევე მუნიციპალიტეტში ნებისმიერი ასე ვთქვათ პრიორიტეტები, რაც არის პროექტები, რაც არის, ანუ იმ პროექტებში მონაწილეობა მიიღონ, მათი აზრი ასე ვთქვათ დაადასტურონ და გათვალისწინებული იყოს მათი აზრი. დიახ, როდის დასრულდება უკვე კრებები და პრიორიტეტების გამოვლენა? კრებები ჩვენ მოგახსენებთ, რომ ესე იგი გეგმის მიხედვით ჩვენ დავიწყეთ 24 იანვარს და 26 თებერვალს დასრულდება კრებები. შემდგომ რა შეიძლება უკვე სატენდერო სამუშაოებს, ანუ პროექტების მომზადებას როდი დანაპირებთ? დაასრულო, ანუ ყველა კრებას დაასრულებ და პრიორიტეტების ჩამონათვალი უნდა გქონდეთ უკვე სრულად, რომ დაიწყოთ პროექტებზე მუშაობა, თუ პარალელურ რეჟიმში განახორციელებთ? პარალელურ რეჟიმში არ გვაძლევს იმის საშუალებას, მაგრამ ჩვენ მთლიანობაში კრებები რო დამთავრდება იმ გეგმის მიხედვით, შემდგომ მოხდება ანუ პროექტების განხილვა, შესწავლა და მერე მოხდება საკრებულო საკრებულოში. აქვე მოგახსენებთ, რომ საკრებულოში იქნება ეს აღნიშნული საკითხი პროექტი წარდგენა და შემდგომ საკრებულოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების თანავე მოხდება ასე ვთქვათ იმ პირთან, ანუ ამ ტენდერით იქნება, თუ ერთ პირთან მოლაპარაკებით იქნება ხელშეკრულების გაფორმება და შემდგომ სამუშაოების შესრულება. დიახ, რამდენად დასაშვებია ბატონ რუბენ შერჩეული პრიორიტეტის შეცვლა და უშუალოდ ვიდრე სამუშაოები გამოცხადდება, ან არ ვიცი ამის შესახებ რაიმე მექანიზმი, თუ ან თუ თუ არის საერთოდ რაიმე რაღაცა? არა, ეხა ნახეთ, ჩვენ საერთოდ შეცვლის უფლება საერთოდ არ აქვს. ხალხმა, ანუ თუ მიიღო გადაწყვეტილება, შესაბამისად ოქმი არსებობს, იმ ოქმში ფიქსირდება
სადაც ასე ვთქვათ პრიორიტეტი და ხმათა, ანუ მე წეგან მოგახსენეთ რომ რაოდენობრივად ანუ უმრავლესობამ რო უჭერს ფარს, ანუ რომელი პრიორიტეტი გავიდა, იქ ფიქსირდება რეგისტრირებული ამორჩეველი საერთოდ რამდენია იმაში აღნიშნულ სოფელში და რამდენი ესწრებოდა იმ დასწრებას კრებაზე და შესაბამისად მათ მიერ ხდება ანუ უმრავლესობით დადასტურება ვთქვათ პირველმა პრიორიტეტმა გაიმარჯვა და მეორე პრიორიტეტზე რამდენმა მიცა ხმა ვთქვათ შემთხვევაში. ეს ფიქსირდება ოფში და შესაბამისად ეს ოქმი უკვე იტვირთება და საჯაროდ ხდება. ამის თქმა მინდა რომ შესაბამისად ამის შეცვლის უფლება არავის არ აქვს. დიახ, მოკლედ ის რაც არის გადაწყვეტილი, თუნდა განხორციელდეს და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ. გადაწყვეტილი ჩვენ ხალხის მიერ. რა თქმა უნდა, დიახ. ზოგადად რა როგორ შეგიძლიათ შეაჯამოთ მოკლედ ამ პროექტის განხორციელება, მიუხედავად იმისა, რომ გადაცემა ამით დაიწყე, რომ შესაძლოა ეს თანხები ვერ წდება რეალურად სოფელში მოსაგვარებელ პრობლემებს, მაინც დადებითად ფასდება ცალსახად ამ პროექტის განახლება. რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ამ პროექტებს, როგორ ფიქრობთ? ჩვენი თემისთვის მნიშვნელობა ის აქვს კიდევ გეუბნებით, რომ არის ხალხის ჩართულობა აღნიშნულ საქმიანობაში და კეთდება ვთქვათ ის საქმე ვთქვათ რასაც ითხოვენ, ისედაც მაინც მაგათ მოთხოვნით კეთდება, რა თქმა უნდა, ხა ერთ პიროვნულად არ ხდება ამის გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ამ შემთხვევაში იქნება მათი ჩართულობის ასე ვთქვათ ჩართულობა უფრო დგას მაღალ დონეზე და შესაბამისად მათ მიერ უხდება აღნიშნული საკითხის გადაწყვეტილების მიღება, განხილვა და შემდგომ შესრულება. ამიტომ ძალიან კარგია, როცა ჩართულობა არის ჩვენ მოსახლეობის მიერ და პრიორიტეტები წარმოდგენილი მათ მიერ. დიახ. და ანუ მოქალაქეობის აქტიურობის კუთხით არის ყველაზე უფრო მეტად მნიშვნელოვანი ეს პროგრამა და პროექტი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენც აქტიურად გადევნებთ თვალყურს. საინტერესოა ჯერ კიდევ რა პრიორიტეტები შეირჩევა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ნახევარი ჯერ კიდევ წინ არის სოფლების ჩამონათვალი, სადაც კრებები უნდა გაიმართოს. დიახ, მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობთ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის შესახებ. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო რუბენ კარაპეტიანი, ახალციხის მერის მოადგილე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ. დიდი მადლობა.